თბილისში ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მეექვსე საერთაშორისო გამოფენა გაიხსნა. მასში 60-ზე მეტი სხვადასხვა კომპანია მონაწილეობს. ექსპო ჯორჯიაში მის დამთვალიერებელს საშუალება აქვს ქართული ტრადიციები დამზადებული ყველა რეგიონის სასმელი დააგემოვნოს. ღონისძიება სოფლის მეურნეობის მინისტრმა შალვა ფიფიამ ოფიციალურად გახსნა. 60 კომპანია წარმოდგენილი, ასევე ასეულობით უცხოელი სტუმარი, მათ შორის ცნობილი სომელიეები, ვაინ რაიტერები, ჰორეკა ბიზნესის წარმომადგენლები, ასევე ჟურნალისტები და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. Რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგი. გამოფენა უკვე რეგულარულ სახეს იღებს და ძირითადი მიზანი გამოფენის არის როგორც საქართველოში ადგილობრივ ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაცია, რასაც ჭირდება პოპულარიზაცია. Guinis tor mahmarebas, botlis guinis culturii sa mahlebes, ce deva popularizatie de stole dame se însahure ca e gamofena. Am gamofena și ce nu ca mehutat monatile, autoria ta sfratului dan mogole boli, rad cum au dat mișnă lovanie, se ti gamofene, piram de antet, ce în sașuale bagoțile, vați armovat guine, ce nu guinis partu asortimenti. Ți-ați magalitat cu axos de azemeti de sahelebis guinot armot genili.